თანამშიდობის მიმდინარეობს მუშა პროცესი. და აი ესე ეხლა ამას ამოვაწითოლებთ. კარგად გავაწითოლებთ და მგონი მიწა ჩავყაროთ, დაახლოებით არის 55 კვადრატი ეს. აქეთ არ დაგვითვლია და 15 სანტიმეტრზე დაახლოებით 8-დან 10 კუბამდე უწევს მიწის ჩაყრა. და აქეთ ჩავყრით, ზევით გავაწითოლებთ და ეხლა განახებთ. ზევით ამას. აი ესე გავაწითოლებთ. გავაწითოვეთ. ზევითაც გავთიბეთ და გავაწითოვეთ. აი შეხედეთ ეხლა ბალახების გატანის, მოჭრილი ბალახების გატანის პროცესში ვართ და აქეთა მხარეც გავაწითოვეთ. ეგ.